რა არის სახლში ყველაზე მთავარი? სივრცე. აურა. ლოგინი. სინათლე. იქნებ ეს ერთი ფინჯანი ყავა ენერგიით რომ მავსებს. იქნებ უბრალო ფარდა სიმყუდროვეს რომ აძლევს. გონი ხედია მთავარი. ყველა დღეს რითიც უწევთ. იქნებ ჯანსაღი ჰაერი ხარბად ფილტრს ოვივსებ. ან კომფორტული კიბე ყველა სამბოს რომ იტევს. ეს გზა რომელზეც ყოველდღე მე საკუთარ თავს მივსდებ. ალბათ უსაფრთხო გარემო, სადაც არ მოქვს დარდი. ქვიშების სახელმწიფოა სულ ყველაფერზე კარგი. ვინც არც გარბის, არც ვნებდება, როცა ბოლომდე ვიცლებ. ვინც მარტო მაშინ ჩერდება, როცა მე თვითონ ვიღლები. ვინც მეგებება პირველი, როდესაც სახლში ვრუნდები. ის რა ჯრუანტელს მანიჭებს დაღლილი, როცა ვდუნდები. ჩემთვის თავარი ხიბლია, კოხტა ლამაზი ფასადი. ჩემთვის უფრო რაჩინ ხდება, ეგ არის მაინც თავარი. პასუხი უამრავია და ყველა პასუხი სწორია. იმიტომ რომ სახლში ყველაფერი მთავარია. ზვანე ქალაქი ლისე.